კულტურის და შემოქმედების ცენტრში გამართულმა თოჯინების თეატრის სპექტაკლი საპრემიერო ჩვენებამ თოვლის ბაბუის საახალწლო ზღაპარი პატარების დიდი მოწონება და ოვაციები დაიმსახურა. ბევრი ზღაპრის გმირები ნახე. განსაკუთრებით გამეხარდა, რომ ფიფქია ნახე და ასეთი თოვლის ბაბუა. ბევრი მათგანს ვიცნობ და ბევრი ჩემთვის ნაცნობი იყო და ძალიან მომეწონა. ძალიან მომეწონა ეს ზღაპარი და მურიკელა იყო ძალიან საყვარელი თოლის ბაბუა, ძალიან მომეწონა. ხეარული და სასიამოვნო იყო და ძალიან ხეარული. ნორჩ მაყურებლებს საშუალება ჰქონდა ერთად ეხილა სცენაზე თოვლის ბაბუა, ფიფქია და ტყის ბინადართა ფართო სპექტრი, რომლებიც ერთად ზრუნავდნენ პატარების წინა საახალწლო განწყობის ამაღლებაზე საახალწლო მრავალფეროვანი რეპერტუარის დახმარებით. ვფიქრობ, რომ დღეს შედგა პრემიერა საახალწლო ზღაპრისა, თოვლის ბაბუს ზღაპარი. და თქვენც ნახავდით, რომ აქ ამ ზღაპარში ყველა ზღაპრის გმირი ერთად იყო. ელოდებოდნენ ახალი წლის დადგომას. და მინდა გითხრათ, რომ აი ამ პატარების თვალები, სიხარული, ემოცია, ტაში, ეს არის დასაფასებელი და არასოდეს არ დამავიწყდება და არასოდეს არ მავიწყდებიან ჩემი პატარა მაყურებელი. და მე მინდა, რომ მიულოცო მათ დამდეგი შობა ახალი წელი. როცა ბავშვებს ეხება საქმე, ყოველთვის ბედნიერება არის. აი ეს ამდენი ბავშვის სიხარული, ამდენი ბავშვის ну, ყველამ კარგად მიიღო, ეხლა ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ ძალიან ნიჭიერი თაობა მოდის და ყველამ აბსოლუტურად ყველაფერი იცის, ვერაფერს განსაკუთრებით ბავშვს ვერ მოატყუებ. და ძალიან მიხარია, რომ ესეთი თაობა მოდის ჩემს ქალაქში, ჩემს სამშობლოში, ჩვენს ქვეყანაში და ყველას კიდევ ერთხელ მინდა მიულოცოთ ამდენი ახალი წელი. ბედნიერება, სიყვარული, სიხარული და ჯანმრთელობა და მშვიდობიანიცა მინდა ვუსურვო. ყველას დიდი მადლობა დღეს ვინც მოვიდა და გაიხარეს პატარებმა ალბათ ჩვენი წარმოდგენით და ჩვენ სამის მოლოდინი ქონდა რა თქმა უნდა. თოვლის ბაბუა საახალწლო ზღაპრის სცენაზე კულტურის და შემოქმედების ცენტრის გუნდმა ერთობლივად იმუშავა. აღსანიშნავია, რომ ამ სპექტაკლის ნახვა პატარებს ახალი წლის შემდეგ მცირე დარბაზში შეეძლებათ.